მეცხრე ხიდან მასთან ურთიერთობის გამო დაზარალებული კომპანიები Global TV, Stereo Plus-ი და პირველი Stereo. ხელისუფლების ეწოლის ობიექტი დამოუკიდებელ ტელეკომპანიასთან ერთად თავისუფალი ბიზნესიც ხდება. Მედია საშუალების დირექტორი მიიჩნევს, რომ მეცხრე არხი განსხვავებული აზრის გამო ისჯება. ხელისუფლების აგრესია მიმართულია მეცხრე არხის განადგურებისკენ, რომ შეუქმნან პრობლემა, რომ არ შედგეს ეს არხი. Უქმნიან პრობლემას ყველა იმ კომპანიას რომელთანაც მეცხრე არხმა რაღაცა ტიპის თანამშრომლობა დაიწყო. მეცხრე არხის სამომწებლო პაკეტში ჩართვის შემდეგ საკაბელო კომპანია Global TV-ის მომსახურებაზე უარი ჯერ ერთდროულად 50-მდე სახელმწიფო უწყებამ თქვა. შემდეგ ტელეკომპანიებმა რუსთავიორმა და იმედმა კომპანიისთვის არაპირდაპირი რეტრანსლირების აკრძალვა სასამართლოს გზით სცადეს. ქართულმა თემიდან გამოიტანა გადაწყვეტილება, რომლის აღსრულების შემთხვევაშიც საქმე შესაძლოა სატელიტური თეფშების დემონტაჟამდე მივიდეს. ჩიპოსი Global კონტა კონსტანტინს აეკრძალოს საკუთარი აბონენტებისაც მისივე მიმღები რესივერების მეშვეობით ან სხვა ნებისმიერი ფორმით, ამაზე მინდა გავამახვილო ყველა. ან სხვა ნებისმიერი ფორმით და საშუალებით, შიპოსე ტელეიმედის და შიპოსე რუსთავიორის არხის არაპირდაპირი რეტრანსლირების განხორციელება. სხვა ნებისმიერი ფორმა ზურაბ ბაზლიძის განმარტებით იმას გულისხმობს, რომ თუ Global TV-ის აბონენტი ჩვეულებრივი ანტენით რუსთავიორის ან იმედის სიგნალით დაჭერასაც ახერხებს, დამნაშავე Global TV-ა. ქართული სასამართლოს ლოგიკის აღქმა კომპანიის ამერიკელ მეწილეს უჭირს. გზავნილი, რომელსაც უცხოელი ინვესტორები მედიაში ინვესტირების თვალსაზრისით სახელმწიფოსგან ვიღებს, ძალიან ნეგატიურია. მე ამერიკელი ვარ და რასაც ყველაზე მეტად ვაფასებ ჩემს ქვეყანაში არის ის, რომ იქ დაცულია ადამიანის ძირითადი უფლებები. მეცხრე არხი და მასთან დაკავშირებული კომპანიების საკუთარი უფლებების დაცვას სასამართლოს გზით ცდილობენ. საქართველოს სამართლიანი სასამართლო ჩვენ უბრალოდ არ აგვაქვს, ამიტომ შიდა სამართლებრივი მექანიზმების ამოწურვის შემდეგ ჩვენ რასაკვირველია მიმართავთ სტრასბურგის სასამართლოს. დაზარალებული კომპანიების სასამართლოს გარდა ყველა იმ ავტორიტეტულ საერთაშორისო ორგანიზაციებს მიმართავენ, რომელთა ინტერესის საგანი სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლებაა.